55 ახალი ინფიცირებული ბოლო 24 საათში. კახეთში კორონავირუსის შემთხვევები მატულობს. გურჯაანის სათნოების სახლში უკვე 8 თანამშრომელი არის ინფიცირებული. კორონავირუსი დაუდასტურდა გურჯაანის საოლქო-საარჩევნო კომისიის ორ თანამშრომელს. ინფიცირებული არის პირველი საბავშო ბაღის აღმზრდელიც. ყვარელში კი კოვიდ-19 სასულიერო პირს დაუდგინდა. რეგიონში არსებულ ეპიდვითარებას გიორგი ბაღანაშვილი გაგაცნობთ. 24 საათში კახეთში კორონავირუსის 55 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. რეგიონში გაჩნდა ახალი კოვიდ-კერები და გაიზარდა კონტაქტირებულთა წრე. ტელეკომპანია გურჯაანის ინფორმაციით კოვიდ-19 ყვარელში უკვე მეორე სასულიერო პირს დაუდგინდა. ვირუსი გამოვლინდა გრემის სამონასტრო კომპლექსში. ინფიცირების მეორე შემთხვევა გამოვლინდა გურჯაანის საბავშვო ბაღებში. დაინფიცირებული პირველი ბაღის აღმზრდელია. გაერთიანების გადაწყვეტილებით ბაღი არ დაკეტილა, თუმცა დაიკეტა ჯგუფი. დაინფიცირებულის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ქალა გურჯაანის ნომერ 1 საბავშვო ბაღში აღმზრდელს დაუდასტურდა COVID-19 ვირუსი. ჩვენ პირველ რიგში გავატარეთ სადეზინფექციო ღონისძიებები, მთლიანი ბაღის დეზინფიცირება მოვახდინეთ. რა თქმა უნდა, აღმზრდელი გადასულია იზოლაციაში და ის ჯგუფი, რომელშიც შედიოდა ეს აღმზრდელი, არის დაკეტილი. იმ ჯგუფში აღმზრდელის თანაშემწე და მეორე წლის მასწავლებელიც არიან იზოლაციაში. დაინფიცირებულთა რაოდენობა გაიზარდა გურჯაანის სათნოების სახლში. დღეს მდგომარეობით IP თანადგომისა და თანამშრომელს აქვს COVID-19 დადასტურებული. დაწესებულება დაკეტილია. ერთი კვირის განმავლობაში ბენეფიციერები კუთვნილ სასურსათო პაკეტებს სახლში მიიღებენ და საკვების დამზადება თავად მოუწევთ. COVID-19 შემთხვევა გამოვლინდა ქალაქ გურჯაანის ნომერ 12 საოლქო-საარჩევნო კომისიაში. აქ დაინფიცირებული ორი წევრია. ერთ-ერთი მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამზადდა, რის გამოც მისი ჰოსპიტალიზაცია გახდა საჭირო. ამის მიუხედავად ნომერ 12 საოლქო-საარჩევნო საარჩევნო კომისია არ დაკეტილა და ისინი მუშაობას აგრძელებენ. შენობაში უკვე ჩატარდა დეზინფექცია. კომისიის ყველა წევრს და თანამშრომელს დაუკეთდა ტესტირება. ტესტირება, რა თქმა უნდა, მომდევნო დღეებშიც მოხდება მისი შემოწმება. დატესტო კომისიის ყველა წევრის და თანამშრომლის, ისე რომ კომისიის დანარჩენ წევრებს არავის უკვე პასუხები მოვიდა და არც დასტურებია კოვიდი და ჩვენ ყველა წესის მოთხოვნით აგრძელებთ მუშაობას. COVID-19-ით დაინფიცირდა ორი სამართალდამცავი. ვირუსი დაუდგინდა თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ გულგულის დაწყებითი კლასის პედაგოგსაც. COVID-19 გამოუვლინდა სოფელ კესისხევის საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარესაც. ვირუსი დაუდგინდა ყვარელში რეანიმაციის მედიკასაც. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ეს პაციენტი გადაყვანილია იზოლაციაში, შესაბამისი ინფორმაცია მისდევია საზოგადოებრივ ჯანდაცვას და დაავადებათა კონტროლს. მდგომარეობა სტაბილურია, ყოველდღიურ რეჟიმში ვკითხულობ. რაც ეხება დანარჩენ თანამშრომლებს, თანამშრომლებიც დატესტილები არიან, ყველა, აბსოლუტურად ყველა. მასთან ერთად ვინ დაიტესტა, მათაც უარყოფითები აქვს. ყველას სამუშაო პროცესი სტაბილურად მიმდინარეობს, არანაირი შეფერხება არ არის. ვირუსი გამოვლინდა სიღნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ ერისიმედის კონტაქტსაც. დაინფიცირებულ ქალს, რომელსაც საკეისრო კვეთა ჩაუტარდა, ჯანმრთელობის მდგომარეობა დაუმძიმდა და მისი თბილისში გადაყვანა გახდა საჭირო. ვირუსი აღმოაჩნდა სიღნაღის მუნიციპალიტეტში კიდევ ერთ ორ სულ ქალსაც.